დღეს ვიღებთ ფრენკს! ო, მამმა მია! ვიქნებით ტაქსის მძღოლები და გვეყოლებიან მგზავრები, ნიკო. თორნიკე სადაა? ო, თორნიკე უკვე ტაქსშია გამწესებული. ო, და კაი ქუდიც დაუხურა. დავაი თორნიკე, გელოდებით. ყველა საჭირო კამერისთვის მივაკითხეთ ზუმერს. ბევრი ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ, ავარჩიეთ GoPro და ავარჩიეთ Osmos მიზერული კამერა. რა სიტყვი კმაყოფილი? ძალიან დიდი მადლობა ზუმერს ამ გენიალური ტექნიკისთვის და მათ ასევე გადმოგცეს ვაუჩერები, რომელსაც ხალხს გადავცემთ ვიდეოში. კამერები უკვე მზად ყოფნაშია, ჩვენ ჩავსხდებით ჩვენს მანქანაში და უკან ავედევნებით თორნიკეს პრიუსს. დიახ, დიახ, ნამდვილად. წავედით ნიკო. ძალიან ნერვიულობ! აუ, მიქნევენ ხელს. ოპა, გააჩერე. დავაი, დავაი, თორნიკე. ვაიმე, 100-ზე არა ვარ ტაქსისტობის. ისა? გამარჯობათ. გამარჯობა. მაიაკოვსკის ძეგლთან რამდენად? 500. წავიდეთ. აი ბატონო. მადლობა. როგორ ასიგნალებენ აა ტაქსისტები? რავი რას გაიგებ ამ ქალაქისას მე არ ვიცი. მე აღარ ვასიგნალებ უკვე 10 წელია. მე აღარ ვასიგნალებ უკვე 10 წელია. სწორიც არის აბა. თქვენ რა ქვია ჯიგარსონა? თქვენ რა ქვია ჯიგარსონა? მე რადე. სადაურის კაცი ხარ შენ? სადაურის კაცი ხარ? ქუთაისი. კაროჩე, იმ დღეს ქალი მიჯდება. უთხარი. კაროჩე, იმ დღეს ქალი მიჯდება. ეხა გააგრძელე როგორც გინდა. ქალია. კაბა აცვია. მაგრამ კაბაა იმის დედავადი. ანუ მოკლე. კი სადაური ხარ, ქუთაისელია. უთხრა. კაბა აღარც მე ესე იგი. თორნიკე, ფანჯარა ჩამოწიე ეხა და აი გადააფურთხე. ნახველი ამოიღე. თორნიკე, დალიე მან სასმელი გაქვს რაღაც კიდევ. კაბისა, კაბისა. გაგიმზადეთ. კი, გემრიელად გადაყლუწე. ეხა შესთავაზე. ხო არ დალებ ჯიგარსონა? ხო არ დალებ. ჯიგარსონა. არა, მადლობა, არა, არა. რატო ჩემი ტუჩების გამო? რატო ჩემი ტუჩების გამო კაცო? მადლობ მართლა. გასაგებია. გასაგებია. ისე ხუთი ლარი ცოტა. ისე ხუთი ლარი ცოტა. გეფიცები. გეფიცები. შენ რო ახლობელი არ იყო, 10 ლარზე ნაკლებად არ გაგიყვანდი. შენ ახლობელი რო არ იყო ჩემი, 10-ზე ნაკლებად არ გაგიყვანდი. აი რა გაგიშინი. დავამატებ თუ გეთანაღრება? არა, რას ლაპარაკობ, რას ლაპარაკობ? აა მე თვითონ არ გითხარი კაცო. ხო და აბა რა მეცნე და კაი ხარი. კაი, დამიმატე ცოტა მაშინ. კაი ხარ, დამიმატე ცოტა მაშინ ხო არ გინდა? მაშინ თქვი რამდენი? რამდენს დამიმატე? შენ რამდენს დამიმატებ? ვაჭრობა მიდის? ეგრე გამოგვივიდა ბოდიში. რა ღირს ეხა ისე ესე? ალბათ ეხა უკვე ერთი 7-8 ლარს მაინც იტყოდნენ რა. აიღე 8 ლარი მოგცემ 8 ლარს მაშინ. რომელი საათია? 10 უკლია 2? ამ რომელი საათია? 10 უკლია 2 ლარი, ხო? 10 უკლია 2 ლარი, დიახ. ხო, ანუ 2-დან 2. კაი, კაი, მე შემრცხვ ამის მაგერად. 10 უკლია 2 ლარი. კაი თორნიკე, კაი იყო პირველი. რა თქმა უნდა. კაი, ჩაუთვალოთ თორნიკე. გუგა, მოდი პირველი ეტაპი დასასრული აღვნიშნოთ ჩვენი ჩიფსში ჩავდრი ალებით, აა. ნუ გავიწყდება თუ ჩვენი ერთგული წარმოდგენი 3 წლისა და 8 თვის განმავლობაში კვლავ აი ეს კომპანია იქნება, რომელიც უნდა დაასკანეროთ და ნახოთ რა ხდება რა. აი გაგვაჩერეს. გააჩერა. ოპა. გამარჯობა, მარჯანის შენზე რამდენად გახალთ? რავი ჯიგარო, შენ რამდენიც გაქვს ჯიბაში? რავი ჯიგარო, შენ რამდენი შეგიძლია? აი, 5 ლარი. 5 ლარი დაჯი. თორნიკე, ყური გამოიწმინდა შენი ნეკათის, ნეკაზე დიდი გაქვს, ხო იცი შენ? იწმინდე და იწმინდე. აი ხანი იწმინდე, თოკო. მე გამოვბერტყე. ესე ვთქვი. ვერ გამოვბერტყე. ისე მე სულ ტაქსისტი არ ყოფილვარ. ისე მე სულ ტაქსისტი არ ყოფილვარ. ცეკვავდი ერის იონში. ცეკვავდი ერის იონში. სუხიშვილებში. სუხიშვილებში. მღეროდი. მღეროდი. ქვინში. ქვინში. ჯექსონის ბექებში. ჯექსონის ბექებში. და მერაბ სეფაშვილთან ერთად. და მერაბ სეფაშვილთან ერთად. ეხა ყურით მოიფხანე კიდევ ერთხელ. და გარეთ ისროლე წყლიპურტით, ნეკა წყლიპურტით გადააგდე ეგეთი. კაი, მუსიკა ხო არ გავუშვათ რამე? მუსიკა ხო არ გავუშვათ რამე, ხო არ გესიამოვნებოდათ ა? მე კი ბატონო. ეხა ელოდება საოცრება. თორნიკე არ იცის რა ელოდება. ჩვენ დავუწერეთ ჩვენი დაწერილი მუსიკა. გავუშვი, მზად არის შენი play ბათონი გააკლია. ჩემო ლამაზო მგზავრო, მაღალო თუ დაბალო, კეთილო თუ დამბალო, ჩემთვის ფულის მამტანო. რასაც დასდეს მაიმ კი უთქვამს შოთი რუსთველსა, წუწკმა წაქმე პატივარცემ, ბოლო ხვევს კი ვცემ. წუწკმა წაქმე პატივარცემ. თოკო, ეხა ჭიქა გადააწოდე. ჭიქას მო კიდე ხელი მიეცი. ეხლა ჭიქას გადმოგაცდი დანარჩენი შენ იცი, შენ მაღალე მანჟეტნები რომის ტრიალ მე ვიცი. შენ ჯაღარე მანჟეტნები რომის ტრიალ მე ვიცი. ანუ არ ყრით ჩეტნებს. არ ყრის? არ ყრით? ჯერ არა. ხა, რა, ხარაშო. ხარაშო. თოკო ყოჩახ როგორც ყოველთვის, გენიალური პირი, მაგარი შემსრულებელი, მაგარი შაფიორი. საკმაოდ სუსტად გამოიყურებოდით ბიჭებო, ეს ჩემთვის ძალიან მარტივი ოპერაცია იყო. მოდი ერთი ორი სიტყვა ვთქვათ ჩვენს ახალ მეგობარზე. როგორც წინა ვიდეოდან იცით, ჩვენ დავმეგობრდით Binance-თან, გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ კრიპტო ვაჭრობა. თქვენც გეძლევათ საშუალება, რომ გამოიყენოთ ჩვენი რეფერალული ლინკი, რომელიც ჩვენს ვიდეოს აღწერაშია და მიიღოთ დამატებითი $600-იანი პაკეტი, სადაც მერე უკვე წესებს წაიკითხავთ და დეტალურად შეგიძლიათ გაანაღდოთ ეს თანხა. სწორედ ამისთვის შევქმნით Telegram ჯგუფი და ყველანაირი სიახლე თუ ინფორმაცია დაიწერება ამ ჩვენს ჯგუფში. და წავიდა ვაცას წამება. გამარჯობა. ქავთარაძეზე რო ალარად გახვალთ? დაბრძანდით, დაბრძანდით. საით მიდივართ შემახსენეთ? საით მივდივართ გამახსენეთ? ქავთარაძეზე. ქავთარაძეზე. მან რუკა გიდევს ნიკა, აბა ნახე მან მანქანაში. გახსენი რუკა გადაშალე? დაიდე საჭირო. ესე იგი, აქედან რო დავიძრებით ჩვენ. ესე იგი, აქედან რო დავიძრებით. აქეთ უნდა წავიდეთ, ხო? აქეთ უნდა წავიდეთ, ხო ჩვენ? სავარაუდოდ მძღოლი თქვენ ხართ. კი, ხო, აი ქავთარაძეზე, დიახ. ვერ ვიგებ რა. მაინც ვერ ვიგებ. ამოატრიალე რუკა. რისთვის ვიყიდე? რისთვის ვიყიდე? ვერ ვიგებ წესიერად ვერაფერს. არა, აი ქავთარაძეს ვერ ვიგებ ვერაფერს. კაი, დაკუჭე და გადააგდე გვერდზე. ქავთარაძე, აი წავიდეთ და რაც იქნება. ქავთარაძე. ისე? რატო ტაქსი? ისე რატო ტაქსი? რას ნიშნავს რატო? ანუ ტაქსი რატომ აირჩიე ტაქსით მგზავრობა? მეჩქარება. აა, მეჩქარება. დიახ. და უფრო კომფორტულია. მაგარი ძვირიანი ვარ. ნუ მე ცოტა მეძვირე ვარ. ეხა 15 ლარს ისე გამოგართმევთ ამ მგზავრობაში. როგორც არაფერი. მიდი უთხარი. ეხა 15 ლარს ისე გამოგართმევთ, როგორც არაფერი. ოკეი. ვიხმურე რა პრობლემაა. ჩაიჯვა. ჩაიკუკა. ცოტა იუმორის თუ არ გაურიეთ, ისე აბა რა არის თქვენი? რა თქმა უნდა. ცხელა, ცხელა. ცხელა, ცხელა. ავწიოთ. ბუღი უზდის ქალაქს. ბუღი უზდის ქალაქს. და დედიკომ ჩვენი გოჩი. და დედიკომ ჩვენი გოჩი. გამოუცხო ლაშას. გამოუცხო ლაშას. აი, ცოტა გაგემხიარულე. მუსიკები არა მაქვს და ლექსებს გეტყვი. მუსიკები არ მაქვს და ლექსებს გეტყვით. უი, რადიო მაქვს ისე. უი, რადიო მაქვს ისე. ხო არ ჩავრთო? ჩავრთო. ნიკა, გამზადებული გაქვს ჩანაწერი და შეგიძლია გავუშვი. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ჩვენი გადაცემის თემა იქნება განავალი და მისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. ჩვენი დღევანდელი მოწვეული სტუმარი იქნება ფეკოლოგიის ექსპერტი ნოდარ მედვედევი. ბატონო ნოდარ, როგორ გიკითხოთ? დიდი მადლობა, თავად ხომ კარგად ქალბატონო ეთელ. დიდი მადლობა, მადლობა. ერთგულობით მტკვარში ყოველდღიურად 2000-მდე ტონა განავალი ჩაედინება ეს ჩემზე კარგად იცით თქვენ. რას ფიქრობთ, რაზე გავლენას იქონიებს ეს თევზებზე და სასმელ წყალზე? ძალიან კარგი შეკითხვა. მოდი დავიწყოთ განავალით, ხო? ანუ განავალი რა არის? განავალი ეს არის მოყავისფრო მყრალი მასების ერთობლიობა, რომელიც შედგება ფეკალიებისა და ფუნის მიქსისგან. ქალებში ძირითადად გამოიყოფა 150-დან 300 გრამამდე, ხოლო მამაკაცებში უკვე შეიძლება კილოგრამზე მეტსაც შევხვდეთ. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ მედვედევი გადაცემაში შემეცნებით 20 წამი. კი ბატონო, აი გამოვრთო საერთოდ. მადლობთ. გამოართვევინა. ზუსტად მაშინ როცა მთავრდებოდა. კაი, შეასრულა. კაი, ნიკასთვის პირველი ეყოფა, კი ბატონო. მეორეზე იგემებს, ზარბაზნებს. გამარჯობა. გამარჯობა. საით? ავლაბრის მეტროსთან. ავლაბრის მეტროსთან. კი ბატონო. მოდი არ გიკეთია ნიკო. ოღონდ ვერ გაიკეთო რა, ისე ეჩალიჩე დიდი ხანი და ვერ გაიკეთო საბოლოო ჯამში. არა, ყელზე შემოიხვი იქნებ ეგრე კეთდება. არა. აუ. კაი, გაიკეთე, გაიკეთე, კაი. ავლაბარი არ მიყვარს სიმართლე გითხრა. ისე ავლაბარი არ მიყვარს სიმართლე გითხრა. რაც მე მანდ მცემეს უბნის ბიჭებმა. რაც მე მანდ მცემეს უბნის ბიჭებმა. მე პატივს აღარ ავცემ ავლაბარს. პატივს აღარ ავცემ ავლაბარს. წერეთელია უბანი. წერეთელია უბანი რა. მაკდონალდსი გინდა. მაკდონალდსი გინდა. იქ ჭადრაკის სასახლე გვაქვს. ჭადრაკის სასახლე გვაქვს. დამკის ფედერაცია. დამკის ფედერაცია. რა ვიცი. რა ვიცი. კაი, ფეჩი ჩაურთე ახლა მაქსიმუმზე. აუწიე, ბოლომდე ჩართე ფეჩი. მაქსიმუმ. გათბობა ჩართე? კი, გათბობას ვერ გავთიშო. კი, გათბობას ვერ გავთიშო. ბეჭებში დამარტყა გუშინ კაკრას. ბეჭებში დამარტყა გუშინ კაკრას. და უნდა ჩავიღუღუნო რა. ცოტა უნდა ჩავიღუღუნო რა. ბოდიში რა. ბოდიში რა. 10-15 წუთი იყოს ესე და მერე გავთიშე. 10-15 წუთი იყოს ესე და მერე გავთიშე. გარეთ არის პაპანაკება. შენც მართალი ხარ ეხლა რაში იხდი 25 ლარს? მაგრამ შენც მართალი ხარ ეხლა რაში იხდი 25 ლარს ხო? 25. 25. 25. 25. 25. კაი, გათიშე ფეჩი საკმარისი არ შეწუხდეს ჩვენი მგზავრი. ნიკა, დაგირეკავთ ეხა? რაღაცა ისეთი მოვიფიქრეთ, რომ შეიძლება გადაუხდეს გოგო მანქანიდან. ვაიმე დედა, ნერვიულობ. ბატონო! გელა! შალვა ვარ, გელა რა! ხო შალვა? გადააყენე მანქანა რა, გაზი დამშა მოჩებული შტოპორი მაქვს დარჩენილი რა. რა შტოპორი დაგრჩა კაცო? გელა შტოპორი არ დამიმაგრებია გაზზე და რა შტოპორი არ დაგიმაგრებია რას მეღადავები? გელა აფეთქდები და დამიჭერენ გელა გადააყენე გეხვეწები. ბიჭო რეებს მეუნები კაცო. გელა შენს ბომბას ფიცავარ აფეთქდები თქო გააჩერე მეტი აღარ იარო. ჩაგვაყუდებენ გელა. შენ აფეთქდები გელა მე დამაყუდებენ გელა. არ მინდა. მე რა არის ეს ცოტა. ნუ კაია. გაზი აქ დაგვრჩათ? არა რა გაზი დამრჩა რაღაც რაღაცები მაშინ. ხე შეტევები აქ. ო მართლა ხო არ დარჩა ამ ჩემისას და მოშვებული. ო ისე მართლა ხო არ დარჩა ამ ჩემისას მოშვებული. სუნი გცემთ ისე? სუნი ხო არ გცემთ ისე, არ მგონია. არა ხო? მაგრამ წესით არ უნდა აუფეთქდეთ რავი. წესით არ უნდა აუფეთქდეთ, მივედით თითქოს. აქვე მირჩევნია, აქ ჩამოვა. აქვე? კარგი, აქ ავიჩერებ. გაექცა. აი, უთხარი ნიკა, უთხარი. ნიკუშ, აბა როგორი იყო? რა ვიცი რა, საკმაოდ მინერვიულე. არც ისე, არც ისე. მე საკმაოდ ვერ იტყოდი? შეგახსენებთ, რომ დაიწყო ჩვენი კედლის შევსება ნელ-ნელა და თქვენ შეგიძლიათ ამ გენიალურ საქმეში მიიღოთ მონაწილეობა. ჩვენ კედელზე არის 40,000 უჯრა გამოსახული, საიდანაც შეგიძლიათ დაიკავოთ ერთ-ერთი ან მრავალი უნიკალური ადგილი, სადაც შევავსებთ თქვენი უნიკალური დიზაინი. ესტუმრეთ საიტს Hungry Man G, სადაც დაგხვდებათ ამომწურავი ინფორმაცია. თქვენ შეგიძლიათ რომ ჩვენს ვიდეოებში მოხვდეთ ამ სახით და კეთილ საქმეში შეიტანოთ ძალიან კარგი და დიდი წვლილი. მიჯდება, მიჯდება. მიდი გუგა, მიდი. გამარჯობა. გამარჯობა. ექვსად გადიყვან. კარგი, წავედით. შენი სახელი ჯიმა? შენი სახელი ჯიმა? მიშა. მიშა. რა ქვია? მე თენგიზი ჩემო კარგო. მე თენგიზი ჩემო ძმაო. შენს წინ კლიენტი მეჯდა. შენს წინ კლიენტი მყავდა ეხლა. აი ზუსტად შენ ადგილას. აი მა ზუსტად შენ ადგილას ეხლა სადაც ხარ. გააგრძელე ეხლა. ეხლა შენიც. შენ ეხლა გიყურებ, კაი კაცი ხარ, კაი ადამიანი, კაი გულის კაცი ჩანხარ და ის იყო ვიღაც ვერაგი. ვერაგი. რა ქნა და რაღაც მანდ ფურთხს ხედავ? მანდ ფურთხს ხედავ? მანდ ფურთხს ხედავ? სად? აი ჩემ ფეხები. ჩემია. ჩემია. წარმოიდგინე რა დღეს ჩამაგდე. სანამ არ შევაფურთხე არ გაჩერდა. არ გაჩერდა სანამ არ შევაფურთხე. გუგა, ეხა გიოს დაინახავ მარცხნივ. გადავხტი მანქანიდან და გაეკიდე. ვა! ეს ის არის რა. გაეკიდე მიდი. გაეკიდე. ჩემთვის ჩემი. კაი, გეყოფავს, დაბრუნდი. აი, დაბრუნდი. დაბრუნდი, ჩაჯექი ეხა. დაბრუნდი, ჩაჯექი მანქანაში. აი 20 ლარის გამო სამი თვეა მემალება. ხომ მშვიდობა. 20 ლარის გამო სამი თვეა მემალება. წარმოიდგინე, გაიგია ეგეთი რამე? დაიჭირე მაინც. არა, რა დავიჭირე, გაიქცა ეს, კარგ მატყუბელი. ახ, ჩემი გული, რამდენი მილმიდე და ბოდიში რა. გისმენთ? თენგიზ! ხო, რომა. თენგიზ, რა არის კაცო ეს 50 ლარი რა ვერ დამიბრუნე თენგიზ? ხო გითხარი, ცოტა ხანი მაცვადე თქო კაცო რა. თენგიზ, კარგი, 50 ლარია რა. კაი ეხა რა რომ მგზავრი მყავს ეხა ვერ გავიგე. კაი, კარგად გააჯვი. უზრდელია. მიდი, შეაგინე ეხა რომას. დაცმა. აი მე. თორნიკე, მე მგონი როგორი იყო ძალიან გაიყარე თორნიკე. მოკლედ ძალიან დიდი ბოდიში ერთი რაღაც უნდა გითხრა. პატარა ხუმრობასავით დავდგით რა. ძალიან მწხვენია ეს რაღაცებს რო ვაკეთებ. ეს ყველაფერი იყო დადგმული, პრენკი იყო. პატარაზე თუ ხედავ კამერებს, აი ეგ ნახე. ბოდიშის მოხდის მიზნით გვინდა რომ ზუმერის 100 ლარიანი ვაუჩერი გადმოგცეთ. 100 ლარიან ზუმერის ვაუჩერს გადმოგცემ. 100 ლარიანი ვაუჩერი მინდა გადმოგცეთ. თანხას აღარ ვიხდი? არც თანხას არ იხდი. უფასოდაც მოგიყვანე და იმედი არ გვიწყენთ. არა, გავხალისდი. ხო? გაიხარე. ძალიან გამიხარა. ჯერ არ მინახავს ეს რო ესე დაიდო. 20 ლარი დამო. ძალიან დიდი მადლობა. ხო შეიძლება ვიდეოში რომ ჩავსვათ? კი. ნახვამდის. ძალიან კარგი, კარგად. დავასრულეთ გადაღება იმის და გამო რომ დაგვაღამდა და ძალიან დავიღალეთ და კლიენტიც ვეღარ ვიშოვეთ ბოლოს, ერთით ნაკლები დასჯა მომიწია, რაც მაბედნიერებს ერთადერთი ეგ. ბიჭები გავუშვით ტაქსით სახლში, მე მოვედი აქ რომ დავიწყო მონტაჟი, უკვე შევუდგე და მოგაწოდოთ შაბათისთვის ვიდეო ფირი. იმედია ისიამოვნეთ ფრენქით და გაერთეთ და ახალი სიახლე Hungry Man-ის ჩიფსი შეგიძლიათ შეიძინოთ სპარის და იოლის ნებისმიერ ქსელში. მადლობა სპარს, მადლობა იოლს, მადლობა თქვენ რომ არსებობთ იო.